ხოლო კი ჩვენი დღევანდელი საფეხბურთო არენას სტუმარი წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს კახა ცხადაძე. დიდი მადლობა კახა სტუდიაში მოგზაურობისთვის. კახა პირველად არის ჩვენი სტუმარი ამ სტუდიაში და მინდა გითხრათ რომ ამ ხანძლივი წარმატებული საფეხბურთო კარიერა ქონდა კახა, ბევრი იყო წარმატება, ბევრი იყო იმედგაცრუებაც, მოდი ესე ვიტყვი. და ამის შემდეგ მწვრთნელობა რაც ითვლება ზოგადად სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე უმადური პროფესია და დღეს მე მინდა თქვენთან ვისაუბრო ზოგადად თქვენს კარიერაზე. შეიძლება ბევრს უკვე ძალიან სწრაფად აინტერესებს ის კითხვა, რომელსაც მე აუცილებლად დავსვამ, რომელიც ალბათ ყველაზე აქტუალურია დღეისათვის, მაგრამ ამ თემამდე მე მინდა ესე ლოგიკურად მივიდეთ და გავიხსენოთ, რადგანაც კიდევ ერთხელ მეორებ, ვრცელი სატელევიზიო ინტერვიუ მე როდის ნახე ბოლოს კახა ცხადაძის ქართულ არხზე, ნამდვილად არ მახსოვს. ასე რომ კახა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და დავიწყოთ შენი კარიერით, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო და საკმაოდ წარმატებულად წარიმართა. აი ძალიან მოკლედ, მოდი ყველა ეს კითხვას დავსვავ და ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, როგორ და რატომ გახდა კახა ცხადაძე ფეხბურთელი? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართლა ალბათ საუკუნია არ ყოფილა საქართველოს ტელევიზიაში და მინდა თქვენ სტუდიას წარმატებები უსურვო და ბევრი ლამაზი თამაშის დიდი მადლობა. ნახვა უსურვო ჩემ შემატკივარს. თვითონ ჩემ კარიერას რაც შეეხება, ანუ როგორც ყველა ალბათ ქართული ოჯახი შეყვარებულია ფეხბურთზე, ესე ჩემი ოჯახი ძალიან ესეთი იყო, მამაც ასე თქვა, რაღაც თავის დონეზე თამაშობდა და ბავშვობაში ფეხბურთ ჩემი უფროსი ძმა და ეკიდან მოხდი მე თქვა ფეხბურთში, ეკიდან წამოვიდა ალბათ სიყვარული ფეხბურთზე და ალბათ რაღაც ნიჭი რომელიც მოყვა. მე შემდეგ იყო მე რუსთავის მეტალურგი, ალბათ გახსოვთ და ძალიან დიდი როლი ითამაშა შემდეგ ჩემ თბილისის დინამოში მოხვედრაში შოთა ჭეიშვილმა, რომელიც მაშინ თავი მწნელი იყო რუსთავის მეტალურგის. ეს იყო 1986 წელი, როდესაც უბროსი ნოდარ ახლაკაცი იყო თავი მწნელი, საკმაოდ უდიდესი მწნელი იყო და სხვათა შორის ძალიან ბევრი მივხვდა თუნდაც რა ცოტა ხანი ვიყავი და მაშინ დუმ შემაგზავნებაში თამაშობდი, ბევრ ამას მასწავლებდა. შემდეგ იყო დავით ეფიანი, რომელთანაც ერთად მე დავიწყე ძირითადში თამაში. შემდეგ იყო ახალგაზრდული ნაკრები, საბჭოთა კავშირის ახალგაზრდული ნაკრები და შემდეგ იყო 1990 წელი, როდესაც საქართველოს აი მანამდე იყო ეს მატჩი ძალიან დასამახსოვრებელი და თქვენი გოლი, რომელსაც ახლა მაყურებელი ხედავს, ეს არის მოსკოვის სპარტაკთან შეხვედრა 99 წლის მატჩი 9 აპრილის შემდეგ. 17 აპრილი იყო ფაქტობრივად. 17 და ყველა ელოდებოდა. ხოლოს ეს თამაში კიდევ ჩაიშალა, იმიტომ რომ 9 აპრილის შემდეგ მოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი და გამოთქვა, რომ ჩვენ რაღაცნაირად პროტესტი გამოგვეთ და ჩვენ მათ დავაჯერეთ, რომ ჩვენ ყველანაირ გონეს ვიხმარდით, რომ თამაში მოგეგოთ და სხვადასხვა ძალიან ესეთი ამ ემოციებმა დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ მაშინ მოსკოვის სპარტაკის დამარცხება იოლია არ არის ძალიან ძნელი იყო. კარგი, და ეს იყო კადრებიც იყო ხა ამ ვიდეოში, შემდეგ უკვე ეროვნული ჩემპიონატი. თქვენ ეროვნული ჩემპიონატის დაწყების შესახებ გაიგეთ პრესი ძალიან უცნაურ ვითარებაში. რამდენად მე მახსოვს ადრინდელი თქვენი ინტერვიუ. კი, თვითფინანსში მოფინავდით ირანის სირია იყო ესეთი. ახალგაზრდული ნაკრების შეკრებიდან. კი, ირანის სირია იყო და თვითფინანსში როდესაც მოფინავდით მომიტანა ჩემ ადმინისტრატორმა, ისვესტია იყო გაზეთი თუ გახსოვთ და იქ ეწერა საქართველოს ფეხბურთის საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია გამოეყო და ზუსტად როგორც კი ჩამოფრინდი და იქ დამხვდა სპარტაკის ხელმძღვანელობა და უკვე შემოთავაზეს, მაგრამ ერთი სახში ნაყოფი არ ვიყავი, რაცა გაურკვევლობაში ვიყავი, თან ახალ არ ვიყავი, 22 წლის ვიყავი მაშინ. ჩამოვედი სახში და ნუ ესეთი სიტუაცია იყო, მე და დავით ყიფიანი იყო თავარი მსველი, მოვიდა ბატონმა და დავითმა ისეთი ლაპარაკი იცოდა, რომ ყველაფერს დაგაჯერებდა და ნუ მოკლე საუბრის შემდეგ დავთანხმდი, რომ დავრჩენილიყავი ერთ წელიწადს ვითამაშე თუ გახსოვთ, მაგრამ ნუ ფაქტი იყო, რომ რეგრესი მიდიოდა ჩემში, მაგას ხო ის პირველი ჩემპიონატ ყოლას ვისაც ახსოვს, საკმაოდ კარგი იყო, საკმაოდ საინტერესო, მიუხედავად იმისა მაინც ჩემთვის მაინც რაღაცა უკან გადადგმული და ამ დროს ყოლას საინტერესო იყო თქვენ საკავშირო ნაკრების, მაშინდელი უკვე SNG-ს ნაკრების მწვრთნელები
გიცნობდნენ და იყო შემოთავაზება ევროპის ჩემპიონატზე თამაში, რაც ძალიან დიდი ცნობა არის, მოდი პირდაპირ თქვა, მოახლოებული იყო 1992 წლის ევროპის ჩემპიონატზე, სადაც უკვე დსთ-ს ნაკრები თამაშობდა და არც აქვს დაკავშირი და არც ის. და მაგდროს უკვე მე შვეციაში ვიყავი, თუ გახსოვს ხო? შვეციაში ვიყავი, იმიტომ რომ როდესაც უკვე დავინ, ხა იცი და თამ ხა მაშინდელი თბილისის დინამო ხა ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელები თამაშობდნენ, ხა საბჭოთა კავშირი და მოცვა საქართველოს ჩემპიონატში რაღაცა დიდი რო არ მოგატო, არ ვიღლებოდი რა, მართლა თამაშები ისე მიდიოდა ხო თამაშები და ფაქტი იყო რომ ნუ უკან მივდიოდი როგორც ფეხბურთელი და დავაყენე საკითხი, ან უნდა წასულიყავი რუსეთში, ან უნდა წასულიყავი სადმე საზოგადოება და მაშინ ერთადერთი საშუალება იყო შვედეთი და წავედი 6 თვე იქ ჩამოვიდა მე ბუშოვიჩო გამოაგზავნა თავის თანაშემწე ჩამოვიდა და შემოთავაზეს დაბრუნება, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ კი უფრო სერიოზულ გუნდში წავედოდი, შემოთავაზება იყო მოსკოვის სპარტაკში, სპარტაკიდან დავედი მოსკოვის სპარტაკში და შემდეგ იყო ეს ევროპის ჩემპიონატი, რომელიც ვითამაშე. შემდეგ იყო რა თქმა უნდა, აი ეს უბრალოდ მე მინდა ძნელობა ყველანაირ თუ გახსოვთ ხო სამთა კავშირის ნაკრებში რომ გეთამაშეთ, ყველა ის ფეხბურთელი რუსეთის ნაკრებში უბრალოდ ყველა ის ფეხბურთელი რომელმაც ვითამაშეთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გააკეთა არჩევანი, უარი თქვით მე მიხაელი ჩენკომ და კუზნიცოვმა დანარჩენებმა სულ ყველა დათანხმდა, კანჩესკის იურანი ანოკო ნუ აფრიკა თავისთავად ცხადია. აა, სულ ესენი, ვინც არა რუსები იყვნენ, ყველანი დათანხმდნენ და ნუ ჩემპიონატი რა თქმა უნდა რთული იყო, კახა ის რომ იმ პერიოდში რომ იწერებოდა იყო საუბარი რომ ყველაზე დიდი ცნობა რა იყო, ვარ მოკახა იმ ფინანსებზე და იმაზე საუბარი აღარც იყო, ხა ნუ ისეთი პირობები იყო, მაგაზე ხარ თუ საუბრობდი, თუ აზრი არ ქონდა არანაირი ფინანსები არ იყო ჩემთვის ინტერესი. ერთადერთი ყველაზე დიდი ცნობა იყო 94 წლის სოფლიო ჩემპიონატი. აჰა. და მახსოვს ბოლოჯერ ჩამოვიდა რა გვარია იმის ეგნატიევი ჩამოვიდა ჩემთან გერმანიაში. უბრალოდ ბოდიში გერმანიაში არა, თამაში ჰქონდა კი აინტრახტში, თამაში ჰქონდა დნეპრთან, თუ გახსოვთ უეფაზე. და იქ ჩამოვიდა და აი ბოლო შემოთავაზება იქ იყო თებერვალი იყო, არა მარტი იყო და მითხრა რომ წარმოიდგინე რა სტოებო სოფლიოში ერთხე შეიძლება ითამაშო ცხოვრებაში. მართლა ისეთი სიტუაცია იყო, მაგრამ გადაწყვეტილება მიღებული ქონდა და ამიტომ ხო, მაგრამ მაინც რთული იყო, ეხა მე იმას დაუბრუნდები რომ გიწოდებდნენ რაღაცა მომენტში ძალიან ძნელი, როდესაც სამშობლოს ტრანგაცხადე. ეგ იყო აი ზუსტ პირველი წასვლა, როდესაც წავედი მოსკოვის სპარტაკში, ნუ არის აი დღევანდელი გადასახედი და რამდენი სწორი იყო თქვენი ის გადაწყვეტილებები, რაც მაშინ მიიღეთ. ალბათ ის პირველივე წასვლაზე რომ დავრჩენილიყავი უფრო დიდი სწორი იქნებოდა მაშინ, მაგრამ ეს პრომეთეს ოჯახს რა თქმა უნდა ოჯახს გაუწია დიდი ანგარიში, თორემ ძალიან დიდი პრესი ხდებოდა ჩემ ოჯახის წევრებზე და აფთარ შეიძლებოდა და განუკითხაობა იყო ფაქტია მაშინ, რა მოხდებოდა არავინ არ იცის, შეიძლება უბადურობა დაატრიალებულიყო და ამიტომ დავბრუნდი. მაგრამ მიუხედავად ამისი ძალიან მალე თქვენი თამაშით ბუნდესლიგა და საკმაოდ მაღალ დონეზე ჩემპიონობის შანსიც კი ქონდათ. კი, მაშინ დელით ფრანკფურტის აინტრახტი მეორე ადგილზე იყო, მე რო ჩავედი წინა წელს თუ 92-ში მათ ბოლო ტურში წააგეს ჰანზა როსტოკთან და მომენტო ვერ გახდნენ ჩემპიონები და ძალიან სერიოზული გუნდი იყო, სამი კაცი პირველ ნაკრებში თამაშობდა, უვე ბაენი, მანი ბინცი და რავ ვებერი, უილიშტაინი კარებში, ოკოჩა, ყოველთვის ოკოჩა არ ხვდებოდა ძირითად შემადგენლობაში, კი, მაგრამ იყო უდიდესი ფორვარდი, მე რაც კი ფორვარდები მინახია, იებუა იყო ერთ-ერთი უდიდესი ფორვარდი. კაც რომელიც დაახლოებით 20 თამაშს თამაშობდა სეზონში მეც არა და იტანდა 25 გოლს ბუნდესლიგაში. ესეთი ძალიან სერიოზული გუნდი იყო. მე სამი ადგილზე გავედით პირველ წელს, შემდეგ მე მეოთხე ადგილზე გავედით და შემდეგ არასტაბილური, საერთოდ არასტაბილურია დგნდი სხვათაშორის ფრანკფურტი. კი, აი მცველებთან დამოკიდებულებაში 4 წელიწადში 7-ჯერ გამოიჩვალე მცველი. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდად მოქმედებდა. შემდეგ მთელი ცხოვრება მქონდა აი ოცნებათ რომ მეთამაშა ინგლისში, იმიტომ რომ მეორე საერთოდ საკმაოდ კარგად თამაშობდი და აი ძალიან მინდოდა რომ მეთამაშა ინგლისში. ჩვენ გვაქვს რამე კადრი იქ მანჩესტერ სიტიში გატანილი გოლებიც, იქ გატანილი გოლი ალბათ ცოტა უფრო მეტად ფასობს. კი, სხვადასხვის აღნიშნავდნენ რომ მიუხედავად იმისა რომ ინგლისი გამოირჩეოდა მეორე საერთოდ თამაშით, ფაქტია რომ ისეთ სტატიებიც ეწერა რომ ჰაერის
ეთეთი საუკეთესო აი ეს მეფე თქვენ თვითონ ვერ ამბობთ იმიტომ მე მაქსოს ეს ყველა და ნუ მე იყო მე შემდეგ იყო Manchester City თუმცა სამწუხაროდ არც მე და არც მორტაზე შელიას არ გაგვიმართლა მიხედავთ იმისა რომ ძალიან სერიოზულად თამაშობდით ორივე ძალიან კარგად თამაშობდით ორივე მუძიმესი ტრამა მივიღეთ ჯერ მორტაზე დაიმტრა ჯვარედინიო გაუწყდა და შემდეგ იგივე ტრამა მომივიდა მე შემდეგ გახსოვთ პრინციპში უკვე მან დამთავრდა რასაც ქვია დიდი ფეხბურთი რა აი ის როგორი ყაი ჩემი კარიერა რო გადავხედოთ ხო აი ძალიან სწრაფად წავიდა მაღლა ძალიან სწრაფად მიწავიდა მაღლა ხო 97-დან დაიწყე თბილისის დინამოში თამაში აი ძალიან სწრაფად წავიდა სადაც 95 წლამდე იმიტომ რომ პირველი ტრამვა გერმანიაში მივიღე ჯვარედინიო გირო გამიწნა და იმის შემდეგ წავიდა წამოვიდა საკლუბო დონეზე საკმაოდ მაღალ დონეზე გაქვთ ნათამაშები მაგრამ აი სანაკრებო კარიერა თქვენი თაობის ფეხბურთელებისათვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რადგანაც აი ეს პირველი ნაკრები პირველი გასვლა ყველაზე წარმატებული დღემდე რაც არ უნდა ვთქვათ და პირველი კაპიტანი და პირველი კაპიტანი აი რო ჩანს კადრები უბრალოდ აი ძალიან დამაღელვებელი ხე ინგლისის ტონი ადამსთან ერთად. ფაზაშორის ტონი ადამსი შემდეგ გაბალაში რომ ზოთავარიცელი იყო იქ შეხვდით და გავიხსენეთ ეს მომენტი საათში. ეს კადრი კი. რა, იცით რა იყო, ყველაზე მთავარი რა იყო, იცით რომ ამ ნაკრებს რას თხოვდნენ, იცი აი ამსთან ვარსკლავის გუნდს როგორც იყო ინგლისის ნაკრები და ხა იტალიის ნაკრები რასაც ჩვენ უყურებთ. ხალხი თხოვდა იმათთან მოგებას რა. იმდენად ჯეროდათ ჩვენი ნაკრების და მე ვთვლი რომ აი ძალიან გულდასაწყვეტია რომ აი ჩემ ანაკრებმა მაგრამ მიუხედავად ამისა, ახლა რა მინდა გითხრათ ხა, როდესაც გადახედავთ თქვენ სტატისტიკას, ხო აი პირველი კაპიტანი ყოველას ახსოვს 25 თამაში ეს უნაკრები არ არის ამდენი ამხანაგური თამაში ახლა რო არის, სად იყო მაგით? ამხანაგური თამაში კი არა, მე ხო გახსოვთ, ფორმა არ ქონდა ერთნაირი რო ჩაგვეცო და ხო, ეს პერიოდის გახსოვს. ხო, და ისეთი იყო რომ მე მახსოვს პირველი თამაში რო ვითამაშეთ, თუ გახსოვთ მოლდავეთ არა ოფიციალურად არა ოფიციალურ აი მოლდავეთ აკრო წავაგეთ 0-1 ხო გახსოვთ ჩემი დაბადების დღე იყო ხათაშო 7 სექტემბერი 7 სექტემბერი ну там аж мне ის კალიასკით იყო რომ გამოდიოდი კალიასკით ერთი ადამიანი იყო და მთხოვა მაისური და გავიხადე ვაჯიკი და როგორც მე მეამიხდეს სამი ნომერი მეტრომდეს დიეს თურმე და წაართეს იმას რომ იმიტომ არ კომპლექტი დაიშლებოდა არ იყო მაგის საშუალება და ესეთი ну გაჭიროება იყო ხა ჩვენ რო უელს მოუგეთდათ ماشي BBC ჩამოვიდა რომ იღებდა ჩვენ ვარჯიში გადაიღო ماشي თვის დინოს ბაზაზე ხო მე მზადდებოდით თუ გახსოს და შუქი რო არისო და იმით დვიჟოკით რო თავდნენ შუქს და წყალს ერთმანეთს იმით ვასხავდით ცხელი წყალი არისო და ესეთი გამოვედი და მეორე და ხუთი ტონლი მოუგეთ და შემდეგ იყო ძალიან ბევრი წარმატებული თამაში მაგრამ იყო შემდეგ 98 წელი ჯერ არისო ახალი შესარჩევი ციკლი დაწყებული და თქვენ უცებ აღმოჩნდით ნაკრების ჯერ მიღმა ჯერ კაპიტნის სამკლაურის გარდა მიღმა აღმოჩნდით კი იმიტომ რომ ბოლო თამაში თქვენ იყო რუსეთთან ის ერთი ტიპი ამხანაგური მანამდე იყო ესეთი შეკრება იყო სადაც თქვენ არიყავთ კი გადაწყვეტილება იყო მიღებული ამაზე ესე ღიად მე მგონი ხა ესე მე არ მახსოვს თუ თქვენ ღიად გესაუბრო და რა მოხდა მაშინ იმიტომ რომ შელია ცხადაძე ქეცბაია თუ გახსოვთ ყველაფერი დაიწყო ჩემი კონფლიქტით ერთ ჩინოვნიკთან უელში როდესაც ჩაუფრინდით საკვალიფიკაციო თამაშის წინ ჩაუფრინდით მაშინ სუპატარები იყვნენ მე და ქეცბა ვიყავით რომ თამაშობდით საზოგადოებრივ დანარჩენი ჩვენი მეგობრები სულ ყველა თამაშობდნენ დინამოში ფაქტიურად დინამოში იყო სხვა გუნდები და რო ჩაუფრინდით წარმოიდგინე 5 საათ ნახევარი ვიფრინეთ ვარცხები და სადილზე რო შევედით საღამოს ვარჯიში ვიყო დანიშნული და სადილზე რო შევედით ეს ეყარა მაგიდაზე სენდვიჩები და ჩიფსი ეს იყო საკმარისი იმისათვის. და სადილიო, რა თქოს და. ცოტა იმ ეკიპს ცოტა უხეშად ვთქარი, რომ თქვენ ეს არის მეთქი ახლა ეს რანაირად ხოლმე ჩვენ თამაში გვაქვს და ცოტა ეს სერიოზული შელაპარაკება მომივიდა, ნუ იმ ეკიმის არაბრალი იყო და იქ იყო ერთ-ერთი ჩინოვნიკი, გვარს აღარ დავასახელებს ხადაშორის. მე ვიცე პრეზიდენტი იყო მაშინ ირაკლი ანდრიაძე და მოგვიდა კონფლიქტი იმას დაკავშირებით რომ ჩვენ როგორ მე როგორ ვიუკადრისე რომ სენდვიჩი არ ვჭამე ჩიფსებთან ერთად და მე ვთქარი ლუდი გვაკლია ხა აქ და
მაშინ ცოტა ხო ართული პერიოდი იყო მაგრამ და ბაქედან დაიწყო ყველაფერი ხო აი ეს კონფლიქტები თქვენ მე იყო იქ თვითფინავის ეს ეპიზოდი თუ გახსოვთ იქ პოლონეთში რომ წავაგეთ 4-1 ხო რაღაცას და ალკოგოლთან დაკავშირებით ხო იმიტომ ძალიან ბევრი ეს ლეგენდებად დადის და დღემდე ისე ღირიათ არ აღმოჩნდა ხო ყველაზე მთავარი ის იყო და ის იყო რომ მე აი ზუსტად აი პოლონეთს თამაში შემდეგ იყო სამი უდიდესი თამაში ჩვენი ნაკრების რა აი უმაგრესი თამაში და ეს გუნდი ეს ნაკრები მზად იყო და თო იმისათვის რომ უკვე პოლონეთს მე არ წაგიწოლა იტალიასთან თბილისში და მოუგეთ იმავე პოლონეთს 3-0 3-0 სახში მოუგეთ და გასვლა მოლდავეთს მოლდავეთს ხო კი ესე იგი შვიდი ქულა და მე როგორც ვიცი ჩვენი მთავარიცველი რა დაიბარეს ფედერაციაში და იყო გვარები ჩემს გარდა იყო ეს ორი გვარი მოთხოვეს რომ ეს ფეხბურთელები აღარ და იმას მაშინ ყავთ 30 წელს ხოლმე 98 წელი 98 კი და ზუსტად მაშინ წავედი მანჩესტერ სიტიში ხო მანჩესტერ სიტის ფეხბურთელი ნაკრებში რო არ არის საინტერესო თუმცა ეს პრეცედენტი კითხვა დაუსი მაშინ თავარენცს და გადაწყვეტილი ქონდა იმიტომ რომ თქვა რომ ახალგაზრდა იყო საჭირო მაგრამ შემდეგ ხო აი ეს ძალიან შორიდან მოუარე პირდაპირ გეტყვით და ეს კონფლიქტები კონდა როგორც ფეხბურთელი და შემდეგ იყო სამწუხარო კარიერა სადაც მე მახსოვს რომ და ისეთ ხანძლივ დისკვალიფიკაციებს ბოლნისის სიონის თავარი მწვრთნელი თბილისის დინამო თუნდაც ბაქოს ინტერი ფაქტიურად თავიდანვე გადაწყვეტილი ქონდა მწვრთნელობა იმიტომ რომ ლოკომოტივში თამაშის დროს უკვე მოთამაშე მწვრთნელი იყავ ეს მწვრთნელობა ეს იყო ალბათ მცდელობა ჩემი თავიდანვე ნახა როდესაც მე დავთანხმდი ლოკომოტივში მოთამაშე მწვრთნელის პოზიციაზე ყოფილიყავი ეს საერთოდ ეს არის ყველაზე ალბათ ყველაზე არასწორი გადაწყვეტილება რომ ფეხბურთელი იყოს თავარი წელი არ ხო არ შეუთავსებელია არ შეიძლება არანაირად და მე ყოველ შემთხვევაში დავინახე რომ შეიძლება და მაშინ და ლოკომოტივი საკმაოდ მეთლი რომ საკმაოდ კარგად თამაშობდა მეორე ადგილზე გავიდა მე რამდენი 3 ტურით ადრე იყო 4 ტურით ადრე რომ გამათავისუფლეს თბილისის დინამოსთან წაგების შემდეგ ეს გუნდი უკვე ფინალში იყო გასული და ფინალში თასის ფინალში გასული იყო ჩემთან ერთად და მოიგო ეს თასის ფინალი უღუნდ ჩემოთ და მე დავინახე ყოველ შემთხვევაში პერსპექტივა ჩემი როგორც ნელის და შემდეგ იყო ანჟი სადაც ძალიან ბევრი ვისავლე ამ ადამიანისაგან გაჯიევისგან აი ჩათვალეთ რომ მეტი დაახლოებით 60% ცნელობის მეტი არა მაგრამ ეს ტოპ მიოლერთანაც ნამუშევარი გქონდა. კი, მაგრამ ესე იგი იმ პერიოდში, როდესაც არ ფიქრობ ამ დაიმდენად არ უყურებ, უკვე სხვანაირად უყურებდი რა, ჩემ. და ამის შემდეგ აი ესე ნელ-ნელა მოვიდა კახაცხადაძე, რომელსაც აზერბაიჯანულ პრესაში ქართულ მოურინიოსაც უწოდებენ, ვინც ვისაც აქვს ალბათ სტატიები ნანახი. და თქვენ საქართველოში ორ სხვადასხვა გუნდთან ერთად გახდით ჩემპიონი, შემდეგ იყო აზერბაიჯანი, სადაც ჩემპიონის გახდით, თანამეგობრობის თასი, რაც ისინი თვლიან რომ ძალიან დიდი წარმატება იყო. და ეს ყველაფერი გასაგებია ხა თქვენ საერთო ჯამში დავთვალეთ 12 ქართველი ფეხბურთელი ათამაშეთ ამ ხნის განმავლობაში. ესეც საკმაოდ რაღაც მიუხედავად იმისა, რომ ამხელა წინააღმდეგობა. ხო, ამხელა წინააღმდეგობა და აი მოვედი დღევანდელ დღემდე. თქვენ იგივე პრესაში ჟურნალისტების გულშემატკივრების განხილვის თემა არის ეს ყველაფერი და მოიაზრებით საქართველოს ნაკრების ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად მწვრთნელობის. რამდენად ზად არის კახაცხადაძე დღეს რომ აი ესეთ საპასუხისგებლო მისია იკისროს? ძალიან აი ნაკრები და მით უმეტეს შენი ქვეყნის ნაკრები ალბათ ძალიან საპასუხისგებლოა და ძალიან დიდი რისკია, თუმცა ნამდვილად მიფიქრია ამ თემაზე, ნამდვილად მიფიქრია და თუ კი იქნება შემოთავაზება, მე მზად ვარ რომ დავილაპარაკო ამ თემაზე. თქვენი სიტყვებიდან გამომდინარე, ჯერ შემოთავაზება არ ყოფილა. არა. აზერბაიჯანში უკვე დაიწერა ამის შესახებ, უკვე იქაც პრესაში აზერბაიჯანში ცეპორ სხვადასხვა ეს თემა იქაც მოსიებდა რა თემა რო აზერბაიჯანის ნაკრების დარჩა მთავარი მსვლელი გარეშე და პირველი ტიპი კი პროსინეჩკი და ესინიჩკი პირველი ორი გვარი ვის ყველაზე მეტად იყო ეს იყო გურბან გურბანოვის ყარაბახის მთავარი მსვლელის და ჩემის და იქაც მაგრამ ფაქტია რომ აი ამას როგორ შეიძლება არც არა სხვადასხვის საკმაოდ დადებითად შეხვდათ უმრავლესობა ახლა იმ თითოეულას თუ არ ჩავთვლი და იმ შედეგებიდან გამომდინარე ხარო
რა შედეგები ჩვენ გუნდს აქვს, იქიდან გამომდინარე, თქვა, ერთ-ერთ ყველაზე, რა თქმა უნდა, ყველაზე რეალი კანდიდატია გურმან გურბანოვი, იმიტომ რომ ადგილობრივია და საკმაოდ მაღალი კვალიფიციის მწვრთნელია, უნდა აღინიშნოს. Да, мануари თქვა. Майнц უცხოელზე გააკეთეს ბათაქცინ და პროსინეში. შესაძლოა თავიდანვე ოდესაც გურბანოვმა თქვა უარი, თქვა ეს რომ მეტი არ განიხილებოდა ადგილობრივს. ხო, საინტერესოა თქვენი განცხადება. კიდევ ერთი, თქვენ მზადხართ უხელფასოდ ანაზღაურების გარეშე იმუშაოთ ის ორი თამაში, ორი თან ვისთან ხა თქვენ შეხსენება ყველაზე ნაკლებად ჭირდებათ ალბათ მაგ გერმანია პოლონეთი. არა რატო ითქვა, იმიტომ რომ აი თქვენ დაისვა ხო შეკითხები რომ აი და გაიჟარა ჩემმა გვარმა და აიქიდან გამომდინარე თქვა მე რას ვფიქრობდი, მე ვფიქრობდი ესე რომ ეხა არავითარ არანაირად არ მოხდება ის რომ ეხა მე შუა გზაში დავტოვო. თან 4 წლიანი კონტრაქტი 16 წლამდე გაქვთ კონტრაქტი. იცით რა ეხა ინტერთან ამ კონტრაქტთან დამოკიდებულებას რაც შეეხება ჩემი და ინტერესა მინდა აგეხსნათ რომ აი მე 6 წელია მე ამ გუნდში თამაშობ და ჩათვალეთ რომ მუშავ უკაცრავად ჩათვალეთ რომ კონტრაქტის გარეშე მუშავ. ანუ არა ეს ხო პრეზიდენტი გენდობათ პრეზიდენტი არა სპონსორი. სპონსორი რომელთან რომელსაც პირადად აი პირადად მე და სპონსორს გვაქვს ესეთი ურთიერთობა და სიმართლე გიორგი ნიკოლოვზეს არა ნიკოლოვი არის დანიშნული პრეზიდენტი რომელიც კი არის ფორმალურად პრეზიდენტი, მაგრამ ჩემი უფროსი არის, ჩემი ხო, მისი განცხადებებია მუდმივად პრესაში და აი, იმიტომ რომ ნუ ეხა ნუ თვითონ ჩვენი სპონსორი არ ჩანს, მაგრამ მე მუშაობ ჩემ სპორტ სპონსორთან. პირადად. აი, ესეთი დამოკიდე 6 წელიწადია. ეს არ არის პრობლემა, რომ სიტყვაზე ნუ ეგ თუმცა ბოლომდე ეს სეზონი მაინც თქვენ თვითონ უნდა მიიყვანოთ. მანამდე რამდენჯერ მიიყო და თუ ესეთი სიტუაცია, როდესაც იყო შემოთავაზება. თქვენ განაცხადეთ სასვლაზე და მათ არ დააკმაყოფილეს ეს. კი, ეს ხო, წელს შარშანაც იყო, შარშანა ორჯერ. მაგრამ მანამდე იყო ესეთი წინადადება მქონდა რამდენიმე, როდესაც სერიოზულად დავფიქრდი, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ვიფიქრე, ძალიან გამიგზელდა ამ გუნჩი ყოფნა. რაღაცა სხვა გზამინდოდა და როდესაც შევხვდი ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე და მან მითხრა ესეთი რაღაცა რომ როდესაც მე მოვისურვებდი და როდესაც ხო ჩავთვლიდი რომ მე უკვე თქვათ აღარ მაინტერესებს ინტერი მე შემიძლია იქიდან წავიდე. ნუ აქედან გამომდინარე უნდა ვივარაუდოთ რომ თუ იქნება რამე შემოთავაზება ხელი შეშლა. მაგრამ მოდით ესეც ავთქვათ რომ არავითარ შემთხვევაში მე ინტერს ამ შოუში არ გავა. მაგრამ თქვენ მაინც აი მე მაინც იმ კითხვას გადავდივართ თქვენ ძალიან ძიმე სიტუაციაში შეიძლება ჩაიბაროთ ნაკრები. აქვს ამ ყველაზე გადასახედიდან რესურსი გამოსწორების თამაშის. შედეგის თუნდაც მოდი თამაშს თუ ესე იგი მწვრთნელი მოვა და დათანხმდება იქ მუშაობას, ესე იგი მას ჯერავს. ესეთი ესე უნდა იყოს. თქვენ გაქვთ აი იგივე თუმე მოვა და ჩვენ თუმე თქვა იქ ჯერ იქნება შემოთავაზება და თუმე მოვა, რა თქმა უნდა ესე იგი მე ჯერავს რომ და მე თუ მოვა, იმიტომ მოვა რომ მე რაღაცა მიზანი მექნება, ექნება ალბათ თვითონ ფედერაციას თქვათ მიზანი და აუცილებლად აი ეს მომენტი ხა მე უბრალოდ ჩავხედე და ნებისმიერი გულშემატკივარი ამას იზავს თქვენ მიერ გაწვრული გუნდი არის მესამე ადგილზე და ბურთების შეფარდება მიიქცია ყურადღება პლუს 17 მხოლოდ 4 გაშვებული 12 თამაში თქვენი სათამაშო სტილი რამდენად განსხვავდება თქვენი წინამორბედისგან თქვენი მეგობრისგან მოდი პირდაპირ გეტყვით ხა კოლეგაზე მით უმეტეს წასულ კოლეგაზე საუბარი არაკორექტულია არც დავსვავ ამ კითხვას და რამდენად განსხვავდება. Ну ჩვენ განსხვავებული ხედვები გვაქვს, ხა იგივე თქვა შოთისთანაც ამდენჯერ გვისაუბრია. Ну ჩვენ გვაქვს განსხვავებული შეხედულებები, არ შეიძლება რომ ადამიანს ყოველას ერთნაირი შეხედულებები ჰქონდეს. თვითონ ჩვენ თასათამაშო სტილს რაც შეეხება, საერთოდ ჩვენ ესე და მე საერთოდ ესე მუშაობდი, რომ რა თქმა უნდა, აი იმ კონტინგენტიდან რაც ხელში გვაქვს, იქიდან გამომდინარე უკვე ვალაგებთ თამაშს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი გუნდი ყოველთვის ლიდერებშია, რა თქმა უნდა, ესე იგი უნდა შევუტიოთ და ჩვენი აქცენტი გაკეთებული არის პოზიციურ შეტევაზე. პოზიციური, ესე იგი ბურთის უმეტეს ფრობაზე რა მოკლე და საშუალო გადაცემები ძალიან და ეს ქვე შეგიძლიათ საქართველოს ნაკრებში დანერგოთ. მე რასაც რა თქმა უნდა და ერთი ზაა ყველანაირი რისკი ყველანაირი რისკების დაალაგება შეიძლება
ყველანაირი სქემის დალაგება შეიძლება, ნუ მე ვერ ხედავ მან პრობლემას. და თქვენ ხედავთ ახლა რა თქმა უნდა არა მხოლოდ არა პრობლემები არის ძალიან ბევრია და რა თქმა უნდა პრობლემის გარეშე ყველანი ხედავთ რომ პრობლემა უამრავია. ახლა ყველაზე ძალიან დაზარალდა თემურ კეთბაია, ყველაზე ძალიან, ხო? ეგ და ყველაზე ძალიან ღმერთმა აკნას და ვინც მოვა ახალი მწვლელი და იმ შედეგი თუ არ იქნება, ყველაზე ძალიან დაზარალდება ეს ადამიანი. ყველაზე ძალიან უნდა მას შედეგი, მაგაში ყველანი და მას შედეგი, მაგრამ რაც არ გამოვიდა, ნუ არ გამოვიდა, всё. ამაზე მე მგონია, ეს ადამიანი ძალიან დიდი პატრიოტია თავის ქვეყნის და ვინც ყველა ჩვენთაგანი ძალიან დიდი პატრიოტები ვართ, ამაზე ლაპარაკი. რამდენად შეძლებს კახაცხადაძე მაყურებელი მოაბრუნოს სტადიონისკენ და დაანახოს რომ საქართველოს ნაკრები თამაშობს? არ არის თავი. არა. Ну, а то, видите, а მე ჩემი შეხედულება მაქვს და მე ჩემი მიმართულება მაქვს აშკარა. აი, მეორე, ამ რესურსით რაც დღეს ქართველი ფეხბურთელი, ვისაც ქართველი ფეხბურთელი ქვია, თქვენ ხედავთ იმის რომ გუნდა უკეთესად ითამაშოს და უკეთეს შედეგი აჩვენოს. აა შედეგზე უნდა იყოს ორიენტირებული აუცილებლად რა ეს. ნამდვილად და შეუოტებს აუცილებლად და ითამაშებს. როგორ გითხრათ, ახლა ეგ იმას არნიშნავს, აი ხა მე ახლა ბერს პოზიციური შეტევა რას ნიშნავს, რომ მასიური შეტევა, რომ 6 ხანდახან 7 ფეხბურთელი მონაწილეობდეს ხო შეტევაში ხო არის. იქნება ეგეთი თამაშები, მაგრამ იქნება ესეთი თამაშები, როდესაც აუცილებელია რომ ხო რა თქმა უნდა ხო. ამიტომ ეგ თამაში თვითონ სტრატეგია თამაშის დაიგეგმება ყოველი თამაშის წინ ხო? არსებობს სტრატეგია ყოველი თამაშის წინ, იქიდან გამომდინარე რა არის როგორი მოწინააღმდეგეა, რასე რა რესურსი გვაქვს ჩვენ. და რა გვინდა ჩვენ პირველ რიგში ხო? რა გვინდა? გვინდა თქვა ხო, აი ზუსტად თამაში და გვინდა იყოს კონკრეტული რაღაცა მიზანი. მიზანი აუცილებლად. ყველა თამაშის წინ იქნება კონკრეტული მიზანი და ამ კონკრეტული მიზანიდან გამომდინარე იქნება და დაალაგდება თამაში. თუმცა მე ვთვლი რომ თვითონ სქემა, სათამაშო სქემა ყოველ თამაშზე ვერ შეიცვლება. იმიტომ რომ ეს არასწორია. იქნება მე ვთვლი ალბათ ორი ძირითადი სქემა რომელზეც იმუშაებს ნაკრები და ესეც უნდა იყოს მე ასე ვთვლი და აქედან გამომდინარე უკვე კიდევ ერთხელ ვიძახი მოწინააღმდეგედან გამომდინარე უკვე და იქნება არჩეული სტრატეგია თამაშს. ახლა ძალიან დიდი მადლობა, წარმატება მინდა გისურვო პირველ რიგში ჯერ შენ კლუბთან და არ ვიცი ეს იყო პირველი ესეთი სერი კანდიდატი ვიზეც არის საუბარი, იყო გიორგი დევდარიანი ჩვენ სტუდიაში, იყო არის დღეს კახაცხადაძე და ჩვენ ყველა კანდიდატთან შევეცდებით რომ გავისაუბროთ, ვისაუბროთ და უკვე მაყურებლის პოზიციაც ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება. კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებ და თუ ნაკრების თავმოსველი გახდები, ფიქრობ ძალიან საინტერესო მუშაობა მოგვიწევს ერთად. მუდმივ რეჟიმში რაც ფიქრობ აუცილებელია და ასეც განგზავნებ. კიდევ ერთხელ კახა დიდი მადლობა და თქვენ კი გაცემის შემდეგ ბლოკში ნახავთ.